თავდაცვის მინისტრმა ორი ახალი მოადგილე წარადგინა. ზაზა ბროლაძე უწყების შეწყვეტების სამსახურს უხელმძღვანელებს თამარ ქაროსანიძე კი ადამიანური რესურსებისა და განათლების მიმართულებას ჩაიბარებს. ირაკლი ალასანია მოადგილეების პროფესიონალიზმსა და გამოცდილებას გაუსვა ხაზი. შეწყვეტები და განათლება ალასანიას თქმით სამინისტროს პრიორიტეტებია. თავდაცვის მინისტრს სულ ხუთი მოადგილე ხავს. ქალბატონი თამარი გაუძღვება ჩვენი სამინისტროს ადამიანური რესურსების და განათლების მიმართულებას, კურირებას გაუწევს. ეს პირველად ხდება, როდესაც ერთი მოადგილე იქნება. სწორედ ამ ორი ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სფეროს კურატორი, რაც კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენთვის თითოეული კადრი, მისი პროფესიული განვითარება, მისი განათლება ჯარისკაცის, ოფიცრის არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრიორიტეტი თავდაცვის უწყებისთვის. ბატონი ზაზა ბროლაძე კურატორობას გაუწევს შესყიდვების სისტემას ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს უწყებაში. ეს არის ის სისტემა, რომელიც ყველაზე უფრო დიდ კითხვებს ბადებს საზოგადოებაში და ასევე ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება სწრაფად გაიწმინდოს. ეს არის უდიდესი გამოწვევა, რაც კი აქამდე მქონია ცხოვრებაში და ალბათ მომავალშიც მექნება, რომ აი ეს სისტემა გახდეს ტრანსპარენტული და გახდეს ყველა საქართველოს მოქალაქისათვის იმის გარანტია, რომ მისი გადახდილი გადასახადები სწორად და ეფექტურად ხმარდება ქართულ ჯარს. ეს არის პირველი შემთხვევა ჩემს, როდესაც ვიწყებ მუშაობას საჯარო სამსახურში. აქამდე არასამთავრობო სექტორში მუშაობდი და ეს გადაწყვეტილება მივიღე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ დღეს არის რეალურად შეეძლებლობა ამ სამინისტროში, რეალური სურვილი და ნება სამინისტროს ხელმძღვანელობის მხრიდან, რომ ის გახდეს უფრო გამჭვირვალე.